Modis sahli Balenciaga sa reklamo kompania North Six Uchivis ta zianisa sanazgaureblat 25 milion dolar sitkhovs. Sarchelshi romelis Balenciagam New Yorkis shtatis uzena es sasamartloshi sheitana natkvamia ro North Six-ma da dekoratsiis khemzvanelma Nicolas Desjardins-ma sa reklamo kompaniashi matinebartvis garashe bavshta pornografiis sakmistan dakavshirebuli dokumentebi shedegad shedegad sazogadoebam da mediam arasorad daakavshires Balenciagas Amazon da grumat shemashkotebel temastan, anu Balenciagas dakavshireba moxta am temastan, kitkhulot modis sakhlis mier gavtselebul sasamartlo dokumentebshi shegaxsenem sakme ekheba foto, sadats Balenciagas chanta dokumentebit savse magidazedebs, ert-ert dokumenti ki soret bavshta pornografiastan dakavshirebul sakmes tsarmoadgens, sazogadoebis uarqopiti gamokhmaurebis shemdeg Balenciagam sotsialur xelshi gamokhvanebuli fotoebi tsashala. Cartulma samrețolo designerma, zuia Cicolia, suna moi bizar moi bădaiți, cod Cicolia, scuevri, ASR, cueva, designerii, cartulii brandiți, armoi bupiro, suna moi, suna moi, scuevri, spormi, splaconiti, kneba, armoi genili, esi ahle, zuia dma, magazuia nacuale, tavis gauncer, Facebook, zesașuale, tavis Facebook, zega aucela, ce am tuzot snebis, asurle bis dreia, cartulii brandiți, pirolat, armoi buli, suna moi, suna moi, suna moi, Cicolia, scuevri, male, sacartulos, estumreba, amasters. Zuia Cicolia, cu euris forma și ceamos smuli suna, mos armoi bis detale bis gasar cu evat, PMG, zuia Cimimarta, zuia Cicolia ambopsom, Cicolia cu euris sami gans cu euris surneli ticneba, armoi genili, romeli beurit nobili surneli șeknoma, pragma parfumerma, anotein lim șekna, titeuli surneli, holder vas, urmus da, ticali suraudenobit, iți armoi ba pasti ce saba misi ticneba, nișuri suna mos segmenti, suna mos saprangeci, iți armoi ba da, piroli partiam hold. Sakartveloshi, ჩვენს ბუტიკში გაიყიდება Ultra BMG Zuia Cicolia, სამი წარმოო დიზაინერი იმედოვნებს რომ სურველებს სუნამო Cicolias ქვევრის შეძენას ახალწლოს შეძლება. Ისე რომ მიწოდეთ მიღმა ყველაფრისა ჩვენი კარგი მეგობარი და საქართველოს გამორჩეული ფუტკარი და მშრომელი Zuia Cicolia, გამორჩეულად სიტყვის კაციც არის და ცნობისთვის მას სუნამოს წარმოების დაწყება მიმდინარე წლის დასაწყისში დაანონსა სულ მალე კი საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნულმა ცენტრმა Zuia Cicolias ქვევრის ფორმის სუნამოს 4 ფერის ბოთლის დიზაინის რეგისტრაციაზე დადებითი გადაწყვეტილებაც მიიღო. Ironul lui Bednier Ebis Gansazueli, pactorul lui subiectul lui Miuhedavat, orietat oricui dan Mokolebuli, Gairo Sangari și Dak Momit, Holocli, Urat, Kvetandeba, Rating, Imsoplio, Scholaze, Bednier, Sahem Cipoe, Bishesahem, Global lui Bednier Ebis Index, Schoada Schoa Economicului, Socialului, de Geografiului, Indicatorii, Gatuali Sinebi, Sahem Cipoe, Bishesahem, Sarating, Okuleb, Sacani Ceps, Indexul Satave și Mokceul Sahem Cipoe, Tandaka și Rebi, Cebuzle, 4 mic, Fore, Bimosahleu, Batau Supro, Tatsul, Akma, Opila, da Bednier, Adznov, Svitre, Rating, Izboloșim, Opi, Kvetanis, Mosahleu, Globalul global rating și umetețilat Mahalgan Mitare Bolim Didari Sahem Cipoe din Dominireben, am jamat Sid Satave și Apineti, Romosac Švidim Teli, Ramia Teddy Kulaks, Meori Adgil Zedania, Holomes Amia Adgil Švajcaria i Kaweps. Dragi cei care vă sacar tolos, izatidan, Otkum Teli, Ramia Teddy Kulit, Sartașul și rating și As, Meori Adgil Si Kaweps, da, Soplius Kolaze Bednieri, care ne-am izrating, Aese Gamoi Ureba, Pineti, Dania, Švajcaria, Islandia, Niderlandebi, Norvegia, Suedeti, Luxemburgi, Ahali Zelandia, Tateus, Austria, Klaus. Kraus, Ukatslavat. Arklaus, Kraus. Soplius Udides, Masa Emigrație, Sazogado Ebamki, ASR Internations, Sauketeso, Kalakebis Rating, Izgamo Akurana, Expat City Rating, Ocios Daori, Ormus Daat Kalak Zaertianeps, Sadas Emigrante, Bigasutas, Kolazek Maropilni, An. Ucmaropiloni, unen, scorebit da mușaobit, international rating și pilo adgils. Espaneti Sahme da musauletit, stana pirozem de bare, calaki Valencia i Caveps, meori adgils Dubaia, mesame poziția ze Mexica puteva, puteus Europis de de calaki, bise sa mamise Portugalis, Lisaboni, da Espaneti Madridit, Astroleben sau câte sute au ceul și uptebit America și Erte Bunistate Bisor Calax, Miami și de New York, emigrante Bistate Bisor Iue Calax și Samușa o cultură, zda de bitata pe seben, Tumța, ucma copilebaș, jandațul sistemului smimor gamut, cum oameni internaționali stau nahmat, Valencia, Piro, Adgil, Schore, Bis Haris, Chris Michet, Dazic, Aveș, da, emigrante Bisgansa cu trebit, ma opilni, dar știm Calax, Helmisat, Tomi, Sazuga de obrui transportului, recreație, ulis, sakit, hebit, da, usap, hoibit. Emigrante Bisplus, Valencia, გამორჩეულია დასახლების სიმარტივითაც, რაც აქ არსებულ სოციალურ ცხოვრებასთან ერთად ემიგრანტებს თავს ისე აგზნობინებს როგორც საკუთარ სახლში. Გარდა ამისა, ვალენსიამ პირველი ადგილი დაიკავა პირად ფინანსების თვალსაზრისითაც და ცხოვრების ღირებულებით.
International rating is bolos amadgils Johannesburgi, Frankfurti da Parizi ikaveben samio khalakshi emigrantebma uqmaqopilebis diditad mizezat finansuri sakitxebi daasaxeles gansakutrebit imet gatsuebulni tsqorobis dabali kharisxit emigrantebi Johannesburgshi iqnen kholo Parizi da Frankfurti dasaxlebis sirtulit itsvevda emigrantebis uqmaqopilebas საცხოვრებლად საუკეთესო ქალაქების ოცეული ასე გამოიყურება ეს არის ვალენსია ჩემო ბატონო დუბაი მექსიკა ლისაბონი მადრიდი ბანკოკი ბაზელი მელბურნი ავსტრალიის აბუდაბი და სინგაპური აქვე წარმოგიდგენ საცხოვრებლად ყველაზე ცუდი ქალაქების ათეულსაც იოჰანესბურგი როგორც მოგახსენეთ ფრანკფურტი პარიზი სტამბული ჰონკონგი ჰამბურგი მილანი ვანკუვერი ტოკიო და რომი ხო, ну, არ ვიცი ახლა რა როგორ ირჩევა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ინტერნეშნალის წყარო, რომელიც მოგახსენეთ და ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტულია და ესე გადმოსცემს და ხო, ერთი ამბავი მაქვს თქვენთვის კიდე, კრისტიანო რონალდომ საუდის არაბეთის საფეხბურთო კლუბ ალ-ნასრისგან შეთავაზება ოფიციალურად მიიღო. ცნობილი სპორტული ჟურნალისტი, კლავ ფაბრიციო რომანო არჩერდება და წერს, რომ ამჟამად წინადადება არის განხილვის პროცესში. Da, ესპანური სპორტული გამოცემა Markaț ამბობს, რომ 27 წლის ფეხბურთელს ალ-ნასრი კონტრაქტის 2025 წლამდე გაფორმებას და სეზონში 200 მილიონ ევროს პირდება. 200 მილიონს. რაც ფეხბურთში სრულიად რეკორდული შეთავაზებაა, აღსანიშნავია, რომ საუდის არაბეთს რონალდოს ტრანსფერზე ზაფხულშიც აქტიურად მუშაობდა, თუმცა მაშინ პორტუგალიელმა ევროპაში დარჩენა არჩია. Მე შეგახსენებ, კრისტიანო რონალდო Manchester United-ი დაახლოებით ერთი კვირის წინ დატოვა. United-დან წასვლის წინ საკმაოდ მძიმე პერიოდი იყო, რაც პორტუგალიელ ფეხბურთელს და კლუბის მთავარ მწვრთნელს ერიკ ჰაგს შორის ასევე წითელი ეშმაკების ხელმძღვანელობასთან ურთიერთობის გაფუჭებაში გამოიხატა ცნობისთვის Transfermarkt-ზე რონალდოს აბაზრო ღირებულება მოცემული დროისთვის 20 მილიონ ევროს შეადგენს და კარიერის განმავლობაში ის ყველაზე ძვირად 120 მილიონ ევრო 2014-15 წლებში, ასევე 2018 წლებში ფასობდა. 200 მილიონი რონალდოში, 211 მილიარდი ჩემპიონატის მოწყობაში. Მე მგონი რაღაცა ფულის აბეჭდი მანქანა სადღაც მანდარის გადატანილი და არაბულმა სამყარომ რაღაცა ახალ შავოქროს მიაგნო ამ კოვიდის შემდეგ. Ისე მე ერთი ვიდეო შევხვდა ინტერნეტში, რომ კურიერული მიტანის სერვისების ახალი აი ნახეთ, საჰაერო გზა დაიტესტა უკვე არაბეთში, საემიროებში. არ ვიცი ახლა ზუსტად დუბაი არის სა აბუდაბია. Თუმცა ძამთ ამაზე დამძრახავთ, მაგრამ ფაქტი აგერ დაფრინავს კაცი და ლამი ზუსტად ისეთივე ჩანთით on hire-ში, როგორც დედამიწაზე აქ მოპედებით და ველოებით საკურიერო მომსახურების წარმომადგენლები. Სხვა დროს ისეთ დრონებიც გამოვიდა, რომ ზედ უკვე ადამიანიც არის მოთავსებული და აგერ ასეთი ვიდეოც ვრცელდება. Ხო და ეს ყველაფერი, რასაც ახლა უყურებთ, არის მხოლოდ სატესტო რეჟიმში და რეალური ლიცენზია და ნებართვამდე საკმაოდ შორია, მაგრამ ფაქტია ადამიანი ცაში სულ უფრო სხვადასხვა ფორმით ჩდება, თან უფრო აქტიურად. Ხო და ბევრს ნახავთ ამიჯერეთ, ყველაზე ბევრს სწორედ BMG-ზე ნახავთ, საქმიან დილაში და BMG-ს სხვა საქმიან გადაცემებში. Ხო, რონალდო არ ვიცი, შეიძლება და ალბათ კატარს ან არაბეთს შეაფარებს თავს და კარგ თანხაზეც გავა, მით უმეტეს მშვენიერ ფორმაშია, ჯეირანივით დაფრინავს, მიუხედავად იმისა, რომ 27 წლის არის, ეს ასაკია ფეხბურთში, თუმცა კაცმა არ იცის, რას იზამს Manchester-დან წამოსული პორტუგალიელი ფორვარდი. Ის, რომ ჩემი შემდეგი ვიდეო სპორტული თვალსაზრისით არაფერში გამოდგება, ნუ წესი, თუ ფუცალით არ დაკავდა ადამიანი, შეიძლება რონალდოც, ფაქტია, მაგრამ ეს ჩემი ვიდეო უფრო კალათბურთის და დახურული დარბაზის მოყვარულთათვის არის განკუთვნილი. შეერთებულ შტატებში უკვე ტესტავენ რობოტებს, რომელთაც უნდა ჩაანაცვლონ პარკეტის მომვლელები სპორტულ დარბაზში. აი ესეთი წყვილი, უფრო სწორად ტრიო, სამაია თუ კვარტეტია ეხა სპორტულ დარბაზში, აი ესე მარდა ჩრომობენ დარბაზში, ნახეთ, ასუფთავებენ, არც გამოსდით სხვათშორის ურიგოთ, დარბაზის გასუფთავება და დალაგება, მაგრამ იცით რა მაინტერესებს? აი ეგერ მაგათ გვერდში რომ არიან და როცა ეკავენ ეს დამლაგებლები თან ყველა პოზაში და ეს ჯოხები, რომელიც რობოტებად გადაიხსნენ, შემთხვევით მათ უსამსახურად ხوار დატოვებს. და თან ისე რომ სოფლიოს წამყვანი ნამდვილი მფრინავი კალათბურთელებით ვეღარ დატკბებიან სანტიმეტრებში და სულ რამდენიმე მეტრის დაშორებით რო უყურებენ. ეტყობა იციან რომ მათი ქვეყანა არის დიდი მდიდარი და იპოვიან ალბათ რაღაც სამსახურს, მაგრამ ну რა ვიცი, ფაქტია რომ აი ესეთი რობოტი დასუფთავებები გამოჩნდა და შესაბამისად ნახოთ რამდენად სერიოზულად დაიტესტება ეს ყველაფერი. ფაქტია სიხარულ საზღვარი სპორტული დარბაზის დამქირავებლისა არა.
არ აქვს, აბა, წარმატებები ტექნოლოგიებს მსოფლიოში.